გარდა ამისა, ვიხილეთ თეთრი ფურგონი ორბელიანის სასახლესთან, რომელსაც გაქონდა გაიტანა 5 ექსპონატი დეა და რა მიაწერ, მაგალითად თქვენ რას მიაწერთ ამ ყველაფერს? ეს ყველაფერი მოხდა რამდენიმე საათის შემდეგ, რაც სალომე ზურაბიშვილმა დაწერა კრიტიკული პოსტი წულუკიანის მისამართით. მოგესალმებით. ძალიან კომიკურ მდგომარეობაში ჩაიგდო კულტურის სამინისტრომ უკვე თავი. ესე იგი, თან კომიკურია, თან ეს ყველაფერი ტრაგიკულია, იმიტომ რომ აი ამ პროცესებს ძალიან ტკივნეული შედეგები მოაქვს საზოგადოებისთვის, ქვეყნისთვის, კულტურული მემკვიდრეობისთვის, თავისუფალი ხელოვანებისთვის. მაგრამ მაინც მინდა ვთქვა, რომ კულტურის სამინისტრო თავისია ესეთი ტერორის რაღაც ხო ელემენტებით დამარცხდა გელათთან სამწუხაროდ, დამარცხდა თანამედროვე ხელოვანებთან და ამის ნათელი დადასტურება იყო გუშინ ეროვნული გალერეის წინ მობილიზებული სრულიად უსაფრთხოების და პოლიციის დანაყოფები. ანამ პოლიციელებს რატომ აწუხებენ? ქვეყანაში გამძვინვარებულია კრიმინალი, უცხო აგენტებით არის სავსე ქვეყანა. ჩვენს პოლიციელებს ხო აქვთ ძალიან ბევრი საქმე და ესე იგი გალერეა იყო დაცული თანამედროვე ხატრობისგან, ხელოვანებისგან. ეს იყო ძალიან სასაცილო და კომიკური და ნუაგდებს კულტურის სამინისტრო ასეთ მდგომარეობაში, ესე იგი თავის თავსაც და ქვეყანასაც. მე უბრალოდ მინდა ვიკითხო, რომ ესე იგი რჩევლები ყავთ ალბათ ხო კულტურის სამინისტროში, ან ცუდ რჩევებს აძლევენ, ან მე პირიქით ეჭვი მაქვს, რომ ამოვარგოთ რჩევლები, რადგანაც თავად კულტურის მინისტრი და მოადგილეები ამ რჩევლებს აძლევენ, რჩევებს რა დაწერონ და როგორ ილაპარაკონ. ანუ ძალიან კომიკურ მდგომარეობაშია ეს უწყება. რატომ ებძვიან თავისუფალ სიტყვას, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას? იმიტომ რომ ყველა საზოგადოებაში, ხო, თანამედროვე არტისტები, მწერლები, ხელოვანები საზოგადოების აზრის ფორმირებაზე ახდენენ ძალიან დიდ გავლენას, განსაკუთრებით ახალ თაობაში, ჩვენს მომავალ, ხო, ქვეყნის პერსპექტივაზე ორიენტირებულ რაღაც მოვლენებზე. ამდენად საბჭოთა კავშირის დროს ასეთი ადამიანები იყვნენ საშიში ელემენტებად შერაცხულები ყოველთვის და მათ ხოცავდნენ და ხვრეტდნენ და არ შემიძლია არ გავიხსენო რამდენიმე კვირის წინ პავლო იაშვილის სახლმუზეუმი აღადგინა კულტურის სამინისტრომ. ძალიან კარგი საქმეა, ნამდვილად მისასალმებელი, მაგრამ აი პარალელურად, ხო, თან ხო ვიცით პავლო იაშვილმა როგორ ტრაგიკულად დაამთავრა თავის ცხოვრება პროტესტის ნიშნად, ხო, იმის გამო რომ ვერ გაუწია, ხო, სათანადო წინააღმდეგობა წითელ რეჟიმს და ძალიან მისი ბევრი კოლეგა და მეგობარი დახვრიტეს იმ წლებში, მან თავი მოიკლა. და აი ამ ფონზე, ხო, 21 საუკუნეში რაღაც მსგავსი ამ ელემენტების დანერგვა ცდილობ. ეს ძალიან სამწუხაროა და მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება ადევნებს თვალყურს და ნამდვილად არ არის მოსაწონი ამბავი. კომიკურია ეს მეგობრებო, ეს ყველაფერი და ჯობია მიხედოს კულტურის სამინისტრომ იმ დახვავებულ პრობლემებს, რომლებიც სისტემაშია. დღეს კულტურა იმართება ნაჯახით. ეს არის ძალიან სამწუხარო და ძალიან საშიში. მოგეხსენებათ, გამოქვეყნდა UNESCO-ს დასკვნა გელათთან დაკავშირებით. ესეც გვახსოვს როგორ მოგვაწოდეს დასკვნის სახელმწიფო ინფორმაცია. ფაქტობრივად გაყალბებული თარგმანი გავცელა კულტურის სამინისტრომ. ესე იგი, გონიათ რომ დიდი ზარზე იმით ას ავფლობთ, ვერ წავიკითხავთ, ვერ გავაცნობთ ფართო საზოგადოებას რა წერია დასკვნაში. უხერხულია მეგობრებო ეს ყველაფერი და ასევე ძალიან სამწუხაროა, რომ საზოგადოება და ხელოვანები ახსენებენ კულტურის სამინისტროს თუ როგორია თანამედროვე ხელოვანის რეფლექსია მის გარშემო მიმდინარე პროცესებზე, გლობალურად მსოფლიოს მასშტაბით და ლოკალურად მის ქვეყანაში. ჩემთვის სანდრო სულაბერიძის ცოცხალი აქტი ეს იყო, მისი რეფლექსია მიმდინარე პროცესებზე ქვეყანაში და მისი ერთგვარი
აი როგორ გქნა ერთგულება პროფესიისადმი, ხო? რომ ადამიანი ხედავს ხელოვნებაში რაღაც გამოწვევებს და მან ესე თარგმნა ეს ყველაფერი. ის მან არიკმარა მხოლოდ და მხოლოდ ეროვნულ გალერეაში და ეს რა თქმა უნდა დიდი პატივია, როდესაც მხატვრის ნახატი გამოფენილია ეროვნულ გალერეაში, უნდა შევთანხმდეთ ბატონგია დამეთანხმებით, მაგრამ აი ესე დროს მხატვარი ხსნის თავის ნახატს და ამაზე უფრო მნიშვნელოვან რაღაცით აფხიზლებს საზოგადოებას, რომ ხელოვნება ცოცხალი და დამოუკიდებელია. კი, ეს ნამდვილად ესეა, მაგრამ თავისუფალია, მაგრამ ეს წარწერა ნიშნავდა იმას, რომ ხელოვნება ამოდროულად არის საფრთხეში, ხო? და ჩვენ ამას ყველაფერს ვხედავთ. ახლაც კულტურის სამინისტრო მე ესეთი განცდა მაქვს, არ მინდა რომ სიტყვა გამიგრძელდეს, რომ რაღაცა დროსა და სივრცეში არის ცოტა დაკარგული, მან არ იცის რა არის მისი მოვალეობები, რომ მისი მოვალეობები არის ადვოკატირება მოახდინოს კულტურის სფეროს მთავრობასთან და დაიცვას თავრობაზე, თავრობის კულტურის სამინისტროს ხარ. კულტურის ხელმძღვანელი. ამერიკა საერთოდ არ აქვს. თანამედროვე შემოქმედებითი პროცესების ესეთი პროცესები ქვეყანაში. ეს არის მისი ფუნქცია და არა ის, რომ შეარჩიოს თუ რა დაიწეროს, რა გადაიღო. კი ბატონო. რესპონდენტმა და რა დახატო. მადლობა.